სოფელში ასეთი გვარი ლეონიძე, მეორე არ არის. ესენი ჩამოსული არიან შორეული ტბეთის ტერიტორიიდან. ეხლა ეს ტერიტორია მიტაცებული აქვს თურქეთს. Da, ძალიან დიდხანს ოცნებობდა გიორგი ლეონიძე, რომ წინაპრების მიტა ენახა, მაგრამ მან ვერ შესძლო ეს სიცოცხლეში და შესძლო მისმა შვილიშვილმა გიორგი თავთარაძე, რომელსაც ჩვენ ახლა გოგლიკას ვეძახით სიყვარული. Და ის ცხოვრობს პაპის დანატოვარ ბინაში, თბილისში, მიგის ქუჩაზე. Da, gaudarebi aktore, bavshobas tbilisi aks mere gadarebuli, imeton rom mama misi zalyan adre gardaitsvala. Erti tsvis aqotila Georgi Leonidze rom mama gardatsvila. Nu Leonidis dabadebastan dakavshirebitas aseti chanatseri arsebobs, gvaqs muzeumshi tviton Georgi Leonidzes aks es chanatseri gaketebuli, rom deda fekhmtsines qopila mekhute shvilze Georgi Leonidze mekhute shvili iqo shoblebisa. Manamde ori zma da ori da qavda. Da, ეს იყო ის დაბადებულია დეკემბრის თვეში. დეკემბერი ძალიან სუსხიანი თვეა ჩვენ სოფელში კიდე განსაკუთრებულად და შემთხვევით ექიმი მიყოლებიათ რაიონში, საგარეჯოში, ეტრის საშინელი ქარბუქი აწყდა თურმე და გზავეღარ გააგრძელეს და ბედნიერ მიყოლია. ხომ არავინ გაგვაქენიებს გზას სოფელში, გამეს სოფელშიო და მოუსწავლებიათ აქ გიორგი ლეონიძის მამასთან. მოსულან სტუმრები, რა თქმა უნდა, და დააბინავეს ეს სტუმრები და მამას უთხია დედისთვის, ბაბა დატრიალდი ხალო და სტუმრებს პატივი ცეტო და დედას დაუდგა სინდაური, აქ დაბლაოთ ამს ნახავ ჩვენ, იქ დიდ სამზადისშია და ამ დროს თურმე ასტივდა დედას მუცელი და თუ არა ექიმიო, დედასაც და შვილსაც სამხე ელოდა და აი ასე ღვთის განგებით მოევლინა გიორგი ლეონიძე ამ ქვეყანას და სხვათა შორის შემდეგ ამას რა თქმა უნდა ხუმრობით იძახდა. Დაავადებულად თუ არა, შეძვარი ინდაური სურნელი გიმოსავა, ამიტომ ასე ძალიან მიყვარს ინდაურის ხორცი. Და კიდე კარგი ლექსი აქვს, სურჩევდია მამულსა, რომ შვილი ჩამდეს ხრამულსა. აი ამ ოთახში, რაც ნივთები აწყვია, ეს დედის მზისთვის დანატოვარია. აი ამ კამოში წიგნებს ინახავდნენ და მას რესტავრაცია აქვს გაკეთებული და ეს კარა და ჭურჭელი შესანახად გამოიყენებოდა. აი აქ დედის დანატოვარი პატარა სტივრია, ნახეთ მოჩიტული. დედას ხელ საქმისთვის ჰქონიან ეს მძაფი მაგრატელი, აი ასეთ რამეს ინახავდა თურქი. Ну ის ლამფა გერმანელი ძლის დანატოვარია, გიორგი ლეონიძის კეთილი ყველაფერს. გიორგი ლეონიძის ძალი ძმის ცოლი გახდა გერმანელი ქალი და ის ცხოვრობდა ამ სახლში რაღაც გარკვეული პერიოდი და ისი დანატოვარია ეს ლამპა და აი კიდე საკერავი მანქანა გერმანულ ფანჯარაში დაათა. ეს გიორგი ლეონიძის უშუალოდ ნაკონი ნივთია, ის პატეფონი და ეს კიდე რადიო გვაქვს, ნახეთ გიორგი ლეონიძის ნაკონი უძველესი რადიო. ესენი ახლა ხანს გადმოსამ